ყველაზე მეტად ეგ მაბედნიერებს, რომ ფსიქოლოგის გაკვეთილზე რომ მოვდივარ, ვიცი, რომ აქ არავინ არავის არ აკნინებს და არავინ არც არავის განსჯის. ძალიან მყუდრო და მეგობრული გარემო არის. მე პირადად ძალიან მომწონს, ძალიან ბევრი მეგობარი შევიძინე და მასწავლებლებიც განსაკუთრებულად ძალიან მომწონს. ბავშვები არიან ერთმანეთზე უმაგრესები, ყველა ძალიან შემიყვარდა. ასევე ამ გარემოში იმიტომ მიყვარს ყოფნა და ყოველ გაკვეთილზე იმიტომ მოვდივარ ძალიან დიდი ხალისით, რომ ვიგებ სხვადასხვა ადამიანების აზრს და ეს არის ძალიან საინტერესო. ლიტერატურის გაკვეთილებზე გვეძლევა შანსი, რომ განვიხილოთ წიგნი, რომელიც წავიკითხეთ. ძალიან საინტერესო წიგნებს გვაძლევს ჩვენი მასწავლებელი და გაკვეთილებზე განვიხილავთ, ყველა ჩვენს აზრს ვაყალიბებთ ამ წიგნის შესახებ, შინაარსობრივად, ყველანაირად. ამდენი აზრის მოსმენა გვეხმარება ტექსტის უფრო კარგად გააზრებაში. ფსიქოლოგიის გაკვეთილებზე ძალიან ბევრი რაღაცა არის ჩემთვის გამორჩეული. ბავშვები ვლაპარაკობთ ძალიან ბევრ თემაზე. ზოგს ერთი აზრი გვაქვს ერთ თემაზე, ზოგს სხვადასხვა აზრი გვაქვს. ძალიან საინტერესო და სახალისო გაკვეთილები არის. ძალიან მომწონს მე პირადად, იმიტომ რომ ბავშვებთან უფრო ახლო კონტაქტში შევდივარ, მეძლევა შანსი, რომ ჯგუფურად ვიმუშაო ფსიქოლოგიის გაკვეთილებზე. ყველაზე მეტად რაც მომწონს ეს ის არის, რომ ბავშვებთან იმაზე მეტად უფრო დავახლოვდი, ვიდრე თავიდან ვიყავი, იმიტომ რომ დავინახე, რომ აი ძალიან ბევრ ბავშვს, თითქმის ყველა ბავშვთან დავინახე, რომ ჩემნაირი პრობლემები აწუხებთ, ჩემნაირი აზრები აქვთ და ყველაზე მეტად აი ეგ მომეწონა და ყველაზე მეტად ეგ მაბედნიერებს, რომ ფსიქოლოგიის გაკვეთილზე რომ მოვდივარ, ვიცი, რომ აქ არავინ არავის არ აკნინებს და არავინ არც არავის განსჯის. კი, ვეთანხმები მეც სესილის, არის საოცარი ჯგუფები, გავიჩინეთ საოცარი მეგობრები, არის საოცარი გარემო და გირჩევთ რომ მოხვიდეთ.